საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2354 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია გაზრდილია და შეადგენს 116 668 ლარს და ეს სოლიდური თანხა ელოდება თავის იღბლიან მფლობელს და ამისათვის კი მე უნდა ავმუშაო ჩვენი ლოტოტრონი 2394. 3 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ვნახოთ, რა შემოგვთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2354-ად. და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 15. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. დაველოდოთ მეორე ბურთსაც. ნახოთ გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე მეორე ბურთიც გზაშია და ეს არის 26. 15 და 26, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, პირველი ბურთი არის 15, შემდეგ კი 26 და ამასობაში მესამე ბურთი ჩამოვარდა და ეს არის 18 და აქვე მინდა შეგახსენოთ ყველას, ვინც რომ თამაში შეუძლია ყველა თქვენგანს, ვისი ასაკიცაა 18 წელს ზემოთ. მეოთხე ბურთის ჯერია. და მეოთხე ბურთი არის 19. 15, 26, 18 და 19. გვიახლოვდება ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი და ეს არის 33. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 15, შემდეგ 26, 18, 19 და 33. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2354 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟი ლოტო 6.42-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 1 900 000 ლარზე მეტი. ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.gr და შეიძინეთ ჩვენი ბილეთები. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 824-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 757 ლარი. ვულოცავთ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.